დონალდ ტრამპმა და კიმ ჩენ ინმა ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი ამერიკისა და ჩრდილოეთ კორეის ლიდერებმა ეს ჟურნალისტების თვალწინ გააკეთეს. აღსანიშნავია, რომ ხელმოწერილი დოკუმენტის შინაარსი ჯერჯერობით არ გასაჯაროვებულა. დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ შეხვედრა მოსალოდნელზე უკეთ ჩაიარა. ძალიან მნიშვნელოვან საბუთს ვაწერთ ხელს, ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა. ორივე ჩვენგანისთვის ძალიან დიდი პატივია ამ საბუთის ხელმოწერა, განაცხადა ტრამპმა. ჟურნალისტებს კიმ ჩენ ინმაც მიმართა მშვენიერი შეხვედრა ჰქონდა, წარსულს უკან მოვიტოვებთ, მსოფლიო დიდ ცვლილებებს ნახავს, მინდა პრეზიდენტ ტრამპს მადლობა გადავუხადო იმისათვის, რომ ეს ისტორიული შეხვედრა შედგა, თქვა მან. ამით ამერიკისა და ჩრდილოეთ კორეის პირველი სამიტი დასრულდა. სინგაპურის დატოვებამდე დონალდ ტრამპი შემაჯამებელ პრეს კონფერენციას გამართავს.